მოგესალმებით მეგობრებო, საინვესტიციო კაპიტალში ჩვენ ყიდულობთ ამერიკული კომპანიების აქციებს. საუკეთესო ამერიკული კორპორაციების აქციებს, რომლებსაც ოპერაციები აქვთ გლობალურად, არიან გლობალურად გაფართოებული, ძალიან ბევრ ქვეყნებში არიან უმეტესი ჩვენი კომპანიების აქციები, რომლებიც გვაქვს ნაყიდი, ეს კომპანიები არიან ბევრ ქვეყანაში, ფაქტობრივად წარმოდგენილი აქვს თავის პროდუქტი, ძალიან წარმატებულად მუშაობენ. შესაბამისად, რაღაც დონეზე აქვს დივერსიფიცირება სხვადასხვა ქვეყნის ეკონომიკებში, სხვადასხვა ვალიუტებში და ეს კომპანიები არიან საჯარო კომპანიები. შესაბამისად, შედარებით დაბალრისკიანები არიან, ვიდრე მაგალითად რომ ავიღოთ საქართველოში არსებული არასაჯარო კომპანიები, ან თუნდაც საჯარო კომპანიები, ფაქტობრივად რისკიანობის მიხედვით საინვესტიციო კაპიტალში, რომელი კომპანიებიც გვაქვს ნაყიდი, ბევრად დაბალრისკიანები არიან ბიზნეს რისკიანობა მოხდეობაში, ვიდრე საქართველოში არსებული კომპანიები. თქვენ წარმოიდგინეთ, სტარტაპები ეხლა რამდენად რისკიანია, ვიდრე ეს ჩვეულებრივად არსებული ბიზნესები, ხო? და როდესაც არსებობს ერთ-ერთი ფონდი, საპარტნიორო ფონდი ამბობს, რომ ჩვენი ამონაგები ამ ასეთ ბიზნესში საჯარო არა, კერძო კომპანიებში მათ მიერ განხორციელებული ინვესტიციების ამონაგები არის 15% და არიან კმაყოფილი, შეიძლება ბედნიერიც, მე რო წავიკითხე ძალიან ამაყად ამბობდნენ და მშვენიერია, ცუდი არ არის, ახლა რა თქმა უნდა 15%, 10% ჯობია. ეს ნორმალურია. თუმცა, ჩვენ თუ ავიღებთ რისკიანობას, საქართველოში ასეთი კომპანიების რისკიანობა დაახლოებით 15%-ია, 20%, 15 ვთქვათ ავიღოთ, მაგას ძაბალი თითქმის არ არის. საშუალოდ რო ავიღოთ ასეთ პატარა კომპანიებში, თუნდაც არ იყვნენ და საშუალო დონის კომპანიები, საშუალო ზომის კომპანიები იყვნენ, მათი რისკიანობა დაახლოებით არის 15-17%. ანუ გამოდის რისკი და ამონაგები რაღაც დონეზე, ხო, არის დაახლოებით შეფარდება რომ გავაკეთოთ, ფაქტობრივად ერთია, ხო, მიახლოებით რომ ავიღოთ. ეს არ არის რისკის სარგებელის მიხედვით, საინვესტიციო თვალსაზრისით, ხომ? ეს არ არის მიმზიდველი. იმიტომ რომ რისკი და ამონაგები არის ფაქტობრივად ერთი და იგივე 15%, პირობითად რო ავიღოთ, ან მეტნაკლებად შეიძლება 17%, 15%, ვიდრე საინვესტიციო კაპიტალში საინვესტიციო კაპიტალის პორტფელში არსებული კომპანიები რისკიანობა, საშუალო ჩვენი რისკი არის დაახლოებით 9%, 8-9% და ამონაგები ჩვენი მოლოდინი არის 20% და ვინც ისიქრებ მეტი ასეთი გეგმა აქვს, ჩვენ რაღაც დარწმუნებული ვარო. 25%-ის მიღწევაც უდიდესი ალბათობით შესაძლებელია, თუმცა გვინდა რომ 10%-ზე უკეთესი ვიყოთ და Standard & Poor's 500-ზე უკეთესი შედეგი გქონდეს, რაც მათ ისტორიული აქვს, ეს არის საშუალო კომპანიების გასაშუალებული ანუ ინდექსი და მათზე უკეთესი 500 კომპანიის და მათზე უკეთესი შედეგი უნდა გქონდეს. თუმცა ჩვენი მოლოდინი არის 20%-ზე მეტი. ამ თვალსაზრისით რო ესე იგი 20-25% ფაქტობრივად რო შევადაროთ ჩვენ 8-9%-იან რისკს, ბევრად უფრო საინტერესო და რისკის სარგებელის მიხედვით, ბევრად უფრო საინტერესო საინვესტიციო დაბალრისკიანი, იმიტომ ვახსენებ ხოლმე ხშირად დაბალრისკიანი შესაძლებლობა, ვიდრე მაგალითად 15% რისკი, 17% რისკი და ამ დროს ამონაგები 17% გაქან 15%. ეს არ არის მიმზიდველი რისკიანობის თვალსაზრისით, ანუ რისკის სარგებელის მიხედვით, ჩვენ თუ შევხედავთ. ეს არის საინვესტიციო კაპიტალის ერთ-ერთი ძლიერი მხარე, რატომაც საინვესტიციო კაპიტალში გრძელვადიან პერსპექტივაში იქნება ძალიან წარმატებული, რადგან უმაგრესი კომპანიების აქციებს ვყიდულობთ, რომელიც ძალიან ფართოდ არიან მსოფლიოში გაფართოებული. ამერიკაში ითვლებიან ერთ-ერთ უწარმოებულებს კომპანიებს, ჩვენი რამოდენიმე კომპანია ითვლება მომავალ ამერიკაში, ფაქტობრივად მომავალს ამ კომპანიებზე თვლიან და
ჩვენ ამ დროს გვაქვს განხორციელებული ასეთ კომპანიებში და გრძელვადიანი პერსპექტივა ჩვენი იქნება სუპერ უდიდესი ალბათობით სუპერ წარმატებული, რადგან რისკიანობა სარგებელი არის ძალიან მიმზიდველი. ეს არის ის ძირითადი და სესხები, რა თქმა უნდა, სესხები საკმაოდ მცირე სესხები აქვს ასეთ კომპანიებს. მე არ ვიცი, ეხლა ის კომპანიები, რომელიც საპარტნიორო ფონდის საუბრობდა, 15%-იანი ამონაგები აქვს. მათი ეს საკრედიტო ისტორია არ ვიცი და მდგომარეობა ბალანსი არ მინახია, შეიძლება საკმაოდ დიდ რისკებზეა სესხები აქვს რაღაც დონეზე აღებული და ეს კიდევ ამძიმებს ამ 15%-იან ამონაგების ესეთი სასურველ განაკვეთს, შეიძლება თუ მეტი სესხები აქვს, რადგან უფრო მეტად რისკიანები არიან და ეს უნდა აისახოს კიდევაც ამ რისკის სარგებელის პროპორციაზე. ანუ რა მინდა ამით რო ვთქვა, ის რომ საინვესტიციო კაპიტალში უმაგრესი ამერიკული კომპანიების აქციები გრძელვადიანი ინვესტიციებს ახორციელებთ, თუ დაინტერესდებით მოგბრძანდით, ჩვენ გვაქვს მშვენიერი გრძელვადიანი სტრატეგია, სადაც მთელ რესურსს ძირითადად ხარჯები არ გვაქვს, ფაქტიურად ჩვენ მივმართავთ მთელ რესურსს ამერიკული უმაგრესი კომპანიების აქციები რომ ვიყიდოთ, გრძელვადიან პერსპექტივაში საშუალო მოკლევადიან პერსპექტივაში ჩვენი მოლოდინია ზრდა ამ კომპანიების აქციების, ეს კომპაუნდი გეომეტრიული ზრდით იზრდება, შესაბამისად გრძელვადაში ძალიან თუ ასე გაგრძელდა ჩვენი მოლოდინი, რასაც ჩვენ ვიგმოთ, გრძელვადაში საკმაოდ დიდი მოგება დაგროვდება და ჩვენი ის პარტნიორები ჩვენთან განახორციელებთ მცირე დაბანდება საკმაოდ წარმატებული პორტფელის მონაწილეები იქნებიან და აღფრთოვანებული და აღტაცებული ჯერა დარწმუნებულები ვართ უდიდესი ალბათობით ეს მოხდება. თუ დაინტერესდებით მოგბრძანეთ მცირე ინვესტიციით მიიღებთ კომპანიის საინვესტიციო კაპიტალი ძირითადად პორტფელი, სადაც გამოყრილია, როგორც უკვე გითხარით, რამოდენიმე უმაგრესი ამერიკული კომპანიების აქციები, იქნება ეს უდიდესი ალბათობით ძალიან წარმატებული, იმიტომ რომ აი სულ განსხვავებული სტრატეგია გაქვს, ვიდრე ვინმეს აქვს ამ წუთას მჯერა, მე ყოველ შემთხვევაში რაც გამიგია, ფაქტობრივად ეს რამეს არავინ არ აკეთებს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და ძალიან გრძელვადიაში იქნება უდიდესი იმედის მომცემი და უდიდესი ალბათობით მზარდი კომპანია საინვესტიციო კაპიტალის სახით. თქვენ გაქვთ შანსი რომ მცირე დაბანდებით მიიღოთ კომპანიის წილი, კონტროლი პერიოდულად მდგომარეობას გაგაცნობთ და ყველაფერი არის სუპერ, ძალიან მშვიდად წყნარა და ყველაფერი ძალიან ლამაზად მიმდინარეობს. ასეთი მინდათ გითხრათ, ეს ფაქტობრივად თქვენ დრო არ გეხარჯება ჩვენთან დააბანდებთ პასიურ შემოსავალს იღეთ, შეგიძლიათ წაბრძანდეთ და სხვა თქვენი საყვარელი საქმე აკეთოთ, აქედან მიიღებთ შემოსავალს, ხო რაღაც დონეზე გროვდება ეს თქვენი დაბანდებული კაპიტალი მომავალ ბიზნეს ციკლებში, პარალელურად თქვენ შეგიძლიათ თქვენი საყვარელი საქმე აკეთოთ, უმაგრესი შესაძლებლობა გაქვთ, რომ რამოდენიმე შემოსავლის წყარო მიიღოთ. თუ დაინტერესებულები ხართ დამიკავშირდით, დარწმუნებული ვარ, ძალიან მოგეწონებათ, როდესაც გაიგებთ აი ჩვენ სტრატეგიას და ბიზნეს მოდელს. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის.